Sagam, șudobisa, trezor șabatia, tradițional, rustavi oriz, gami se tersia, gadat sema, sport time, romasat, armogit gent, tbilisi ori, atas hutmeti sa organizația comiteti. Dres, ce îngați în urmă, să-l declare, dacă opili, roați hra, nu e bers, arena sport complexi, dar va și chatarda. Cuernis Morigi, Pirodova, Ziudoși, Talian, Magal Doneze, Rico, s-a organizat să-l sacit, hei, mogore, bulida, tu tot unul sa ce e heba, se vezi, alian s-a interesul gamutga, este un elita, iar italian s-a interesul pactit smuhta. Razet, ce nu s-a obrăit, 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 ce nu s-a Luatxra noiembre sport complex Marinam Sakartvelos dziudoista chempionats umaspizda. Turnirshi Sakartvelos eronuli nakrebis sama liderma Avtandil Chrikishulma, Varlam Lipartelianma da Amiram Papinashulma svadasva mizezebis gamo ver miigo monatsileoba. Miuchedavad amisa chempionatis orive dghe saintereso da dinamiurat zarimarta. Nishnalovani shejebri gamovida, gamomdinare ekinano 1.60% nakrebis faktivulad am Sakartvelos chempionatze uke unda chamoqalibdes, romelits momoval tsels iasparizebs salitsenzio turnirebistvis, ase ro tsarmomadgenlobiti amartlats, zalyan nishnalovania is temats rom kharisxma dziudosi zogadad sportsmenebis aitsia, axsanishnavi asavim sajobis kharisxi romelits gatsilebit ukestesia vidri akamde iqo, tlianobashi sheizleba itkvas rom კიდევ უფრო წინ მივდივართ ამ კუთხით და მომავალშიც პირველად ასე ვთქვათ წელს მოხდა აკრედიტაცია მომავალში გაცილებით უფრო სერიოზულ მასშტაბებს მიიღებს ეს ორგანიზაციული საკითხები და ვფიქრობ რომ უფრო მეტად ასე ვთქვათ გავახარებ ჩვენ გულ შემატკივას სიძლიერით მართლა ძლიერი ტურნირია ძალიან ბევრი კარგი ახალგაზრდა გამოჩნდა თუ ჩავთვლით იმასაც რომ ოლიმპიური ჩემპიონი ჭიდაო შავდათოაშვილი ვფიქრობ რომ ნაკრები იმ ღირსებას რომელიც მას გააჩნია უფრო გააძლიერებს და შემდგომში უნდა ველოდოთ უფრო მეტ წარმატებებს ვიდრე აქამდე. ჩემპიონატის პირველ დღეს მედლები სამ წონით კატეგორიაში გათამაშდა. 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში პირველობა ლაშა გიუნაშულმა მოიპოვა. ფინალში მან პაატა მერებაშვილს 2 წუთში 2 ვაზარი შეუსრულა. 66 კილოგრამ წონით კატეგორიაში კი წარმატებით იასპარეზა კლუბ საგარეჯო სუპერსტარის წევრმა ვაჟა მარგველაშვილმა. Რომელმაც ფინალურ ორთაბრძოლაში მინდია ლილუაშვილი დაამარცხა. Ძალიან რთული იყო ეს შეჯიბრი, ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, ძალიან გამიჭირდა შეხვედრები, მაგრამ დამაჯერებლად დავჭერდი პირველ ადგილს. Ამ შეჯიბრისთვის დიდი ხანი ემზადებოდი მე და ველოდებოდი შედეგს. 73 კილოგრამ წონით კატეგორიაში საქართველოს ჩემპიონი პირველ ნომრად განთესილი მუგზარ ტატალაშვილი გახდა. Ჩემპიონატის მეორე დღე საუკეთესოები 4 წონით კატეგორიაში გამოვლინდნენ. 81 კილოგრამ წონით კატეგორიაში პირველობა საგარეჯო სუპერსტარის კიდევ ერთმა წევრმა დუშანგი მარგიანმა მოიპოვა. Ფინალურ შეხვედრაში მან გიორგი პაპუნაშვილი დაამარცხა. რთული იყო ეს წარმატება ჩემთვის, იმიტომ რომ პირველად გავხდი მე წელს საქართველოს ჩემპიონი დიდებში. ძალიან მოხარული ვარ ჩემი წარმატებით. Მადლობა სულ მწვრთნელებს. 80 კილოგრამ წონით კატეგორიაში ოქროს მედლის მფლობელი საგარეჯო სუპერსტარის კიდევ ერთი წევრი ბექა გვინიაშვილი გახდა. გადამწყვეტ ორთაბრძოლაში ბექა გვინიაშვილი საკუთარ ბიძაშვილს პაატა გვინიაშვილს შეხვდა და დაძაბულ ორთაბრძოლაში შეძლო წარმატების მოპოვება. აღსანიშნავია რომ საქართველოს ჩემპიონატი კლუბ საგარეჯო სუპერსტარისთვის წარმატებული გამოდგა. ბედნიერი ვარ, პირველად გავხდი საქართველოს ჩემპიონი დიდებში, აქამდე ვიყავი ჭაბუკებში საქართველოს ჩემპიონი, წინა წელს მესამე ადგილი ავიღე. Გადასასვლელ ჩემ ბიძაშვილთან მომეწია პაატა გვინიაშვილთანაც, მაგრამ მაშინ დაუმარცხდი პაატა გვინიაშვილთან. Ეხა ფინალში შევხვდით, აი ორი დღის უკან ვიძახდი, რომ მეთქი ფინალში ვიჭიდავებთ აუცილებლად, ხო და ნამდვილად ამიხდა. ფინალში გამოვიდა ჩემი ბიძაშვილი, მიამაყება ნამდვილად, რომ ორი გვინიაშვილი საქართველოს ჩემპიონატზე ფინალში შევხვდით. Საგარეჯო სპორტსმენებმა აიღეს 3 ოქრო, 1 ვერცხლი და 1 ბრინჯაო. Და იმედი გვაქვს, რომ შემდეგი სეზონი კლუბ საგარეჯო სპორტმენებისთვის კიდევ უფრო წარმატებული იქნება ნაკრებში. 100 კილოგრამ წონით კატეგორიაში ოქროს მედლის მფლობელი გახდა ლაშა გურული, რომელიც ხანგრძლივი პაუზის შემდეგ დაუბრუნდა აქტიურ სპორტს. გურულმა სხვადასხვა წონაში მესამედ შეძლო საქართველოს ჩემპიონის ტიტულის მოპოვება. ფინალში მან ალექსანდრე ზაალიშვილზე უკეთი ჭიდავა. 90 კილოში ვარ საქართველოს ჩემპიონი ორჯერ. შარშანდელი წელი ჩამივარ და ერთი წელი ვერ ვიჭიდავე, ტრავმა მქონდა. Я вот сейчас вымзадевуди да формашиц виყავი და ამედლისთვის ვიყავი ჩამოსული რა საბრძოლველად რომ ჩემპიონი უნდა გავხდარიყავი. ძიმეწონაში საუკეთესო წოდება ფავორიტს დარჩა. ადამ ოქრუაშულმა ფინალის ჩათვლით პრობლემების გარეშე მოახერხა პრესტიჟული ჯილდოს მოპოვება. ცოტა გამიადვილდა რა თქმა უნდა წინა საქართველოს შედარებით.
Magra uite pe eu, a călcat sportivul nevii, zălien. Zilele bine, motivele bune variant. Dați ce e ce jibs? Da de bine, ce va face, bine daro. Zălien, organizează bune, zălien. Ai sportivul nevii co? La mazi ce codere vii co? Să cartul o spiru el obișe de gebi tradițiul ac n-a crebi să ahaliga apertu e bulișe madgen la bada complet de ba. Candidat Epsta a uizgamu ce nișe s-a zile bloba scoada scoasa a ertașe ori sotu urnirea bzemiet semat. Чемпионат ба сакмо да да була чајера да вимедеунат ром момдевно целс акедан амоичева избичеви ромлебис дајцавен საქართველოს ღირსებას ევროპისა და მსოფლიო პირველობას რა თქმა უნდა მომავალი წელი ოლიმპიური ლიცენზიების წელია უკვე და აქედან გამომდინარე ორ პასუხისგებლობა ორ მაგდება ახალგაზრდა სპორტსმენები გამოჩნდნენ და ძალიან შთაბეჭდავად იღებენ მონაწილეობას გამოყობი 90 კილო ძალიან კარგი ახალგაზრდა არის ზვინიაშვილი არის Beca, romelii s-a zis, mi-e bine, da, nadulia ta, cum spune, eu sunt din sportsmen, microbro, poliațona și albat, chiar un auro, licenzie, este din Bolodini, Gokșoida, albat, ce vizi, gama, martele. S-a arătat turnul, mi-a zis, da, pixire, buli, șede, gabis, mi-a duit, era un linia, crebi, da, complex de baromelic, ori a test, hutmet, etlidan, olimpiuri, licenzie, bistui, zbrzola, da, it's caps. Aici ce tarda, arena și turnurile gurtgit care zilele magal doneze ei organizabili, dar am turnis și a pasivit am temaze visa obrep, sau ce este numărul tău nertat, sia monovi tu indată, am gătit gândul, ce este numărul tău same uli, olimpiuri campioni, lașa și-au dat tuașvili, turneli, Nico Bibilașvili, romeli zilele, nago perea dușa obs, da, se ve, Europa sunt vice campioni, nu zar data lași. Tidima Duba, studia și stumrat, nu zone vestiți, Nico, mod, la uiți cot cănit, Și va pasul zogadat, mai cu cârul cargat, cu organizat bune. Magram, pro, tu ai nihedu, sau vă rog, ce ai iară. Principiul și aha, gazda, sportul nu mă uit, sau cum o cargi și de gebia ce ne sunt, dar nimeni tonaș, tam, pandi, mă ce te iubi, arihunen, tu ca tanut, ghes, mă goi na adrevi, ho, sau vă dodați cum e viscate, bada, da, complexe, baze gundis. Rad cum am udam, noi, eu salme, trenița, cartulus, rusta, iuris, ma urebleps, am adus luba suhte, gulșe, ma te iuris, nu le biți, pirada, timp, copil, bă, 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 Te dira udena obi scurși mat căvari cu da, așteptând și navia ispactet. Turnirii se chatare baras ce e ceva organize basi o magal doneze este turnire. Cine a celebrat ana ce dare bit atunci unde magal done o nene la i xoțe ba albat cura u cu care de rat xarvaze bie cu da rat cam orchat situaze sa organizatio cutrit albat care de da i xoțe ba i cura gat neuva sebi patar patar magram mai ins magal doneze chatare de turnire am ecu ma opilior. Rogorci e de gătit, se organizează. Da, rogorci e pasiv, tot cu adevărat mumă, asta e ce e de gătit, e de am de gătit, e de gătit, e de gătit, e de gătit, e de e în sportmeni, pentru că omul e bizar, iar noi cu idepsi gata să le vedem. Albat, să mă ulot un acondes, mi se mede roi să halgaz de bine. Șețulian, nagopierat, da, haris hainat. Nu, rad să vorbesc, că onești concurenție goac. Rad că m-am dat. Ai să rezultate, mi se. Nu, concurenție ruari, se mi tu ari să rezultate, se degi ari scoltis. Da, nu, ertirti, da, m-a dat sto rebelul, onești concurenție goac, cu atât, vii sona țari, s-a dat să ies, ce nu sunt rebeci, da, obenda. Rabis, m-a vedo de vodit, pina, scho. Da, cu atât, mi-i ghes, i se degada, cu atât, le baro, și-a dat tu așa, da. Atunci, argaviden, s-a ci dat, pina, și am gana pe ruba, modi, am stau, vii scolt, ce e, da, mereu, cu atât, unde se ci sau. Cartos, ce încă nu este numai din asta. Paștan, masan și ce ideva, dar mere, e chiar n-avea cotro, ce e nord, mego, brăbi, ohlo, si. Dar tuli era desat, gadi harta, mistina și ghitez, asparezi. Gadau cu pe ce e nu se rom, ce e nu gan, ești erti, argasul ego, tatam zeta, doresc, mi-e goi cildo, pe cam pe o campion. Tu stai, vizia și lumea se cildo, e smahet. Așa, tu ești. Am găsit că rugul meu e că te zgadați cu tine. Rugul meu e că da, cu ce te-am găsit, sau ubar, am găsit că pe tot. Sereul i cum robitan, haner se ubne ude și îngade, haner se ubne ude și îngade, ara izgavide, sara megaval, ara izgavide, da, este disput, vor să vă luăm, gadați cu tine, troi se bace, am gari cu oameni, firul la tine, sport spexe,
Mă picropuresc, te dinuși neloba, s-ar da mod că se mi-doi se nimic, că suga holoi se mi-gobre biarian, te dehania. Este mai rețit în obiunda, mi-tu mete se hlaroi, s-o nași ga dau din ufru, da, hlou din ufru, ufru, mete se hlaroi, ga ci da. Am hre. Da, bogi do tot. Tu se rogur și apa să tu mi-am uslas, am dinat gagicic, da, tu ca mi-s la final. Ok, salme, tu alas, au ce mi-am uslas și apa se. Cargat imi toro, certi, m-am zădevat să normalul îmi condaga. Obrot, stan sa cartelul campion, te iaris nici nu luan, nu pro ștulița sa ce dau, sa cartele biar, ian, exogi mi gobre biar, final și ce mi mi gobar era, zma arista gamu, zada. Startul iar sa ce dau, da, când am gamu din are, gamu este zic de oat, ma gram. S-a arătat geam și cum a copilul vor, ce mi-e de gita, când am gamu din are, ma lobel vor, ole mai de ministru, mi-e gorsi mi-e ga, agar nicum bibile șul iaris, azur tenezi iaris, gorsi guiz ne da, ole na irat, guhmare vot ne rada, când am gamu din are, e țaris, e sete și de ghi, irat sa cartul ce pe noțe dau în echt. Lașa, este și în tangat mod, tot aici cum zice perioada conda, da, o da, de bota șansa da gamos la sogur gamo cu dodir, ogur tazli este perioada drugor și apasă șen tot șen ci da vas hlan tot. Și unde s-a zgadat cu dero? Nu că 76 kg. Vevar vevar de monatele o zan mici da ucă sonis da kleba. 8 kg da kleba ucă beuria da faktivrot avar șemezlo ucă da șejibze zala gamosli da zan aklebi șanse, rodesas magden sikleb, zarmatebas miagtsia. Când am spus că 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 am spus tu magtona aștept mai multe roșii, chiar și aspari de seriosul concurent de pe golul bătut albat. Că, să mă zăcăm de câte ori este. Dar eu aștept ulița na. Titcmiș, să am băuri sportmenia. Thana bari donis. Argan scăud de ba. Magalitat primele numere. Magalitat. Ho. Spacul este anumit de ucanu însă. Aris, aris magalitat atișeji. Da, zâr. Ișuiat iar. O desat. Randeni meșeji primo. Igo seri sportmenia. Coul cu rasul mai este jibre, sus cu adevărat faci sleba. Tidi concurenția da, meti și roma da, meti cura odcreva și deba. În sferă, în zonă. Nico, echla cu itharit, orage gmebia, hoal zec, rugurul în zade bita, pristui sunt în zade bita. Princip și da, echla cu argia, rugam, așa am denia, hoal gazda, rom, mi-a scăpat ghive, vițiro, gigant în conda, dar le-a serios ulici două, zana sana, haul vreo, am așa, și da, obas, ma ure blistuis, dar dacă mi-e bia, tot hoali, dar rugur mi-e dis zadeva, proces. Ce era, am etap ze, la bice, bi, șușe, bi, patak, patak, la tramvai, bi, iaut, am etap ze, ori se am etrei, knebat, sunt da, și eu sunt nebis, periodi, ne le dau izrept, albat, da, uahlo, sunt drus, mi-e dien, rugur să mă gândesc, ne bat, ia pomie și ne distilita din acrebi, la armi, disrat, ma, da, ma, da, ismi, dar ce ba, ismi, ce bi, mi-e dien, la șa, spaciu, da. Ismini, dar ce vă ciocul lebrim să debat sau ai să halgați de birom lebiți câte un ațar moci în întavei și am trec și... Da, e bălă, pentru că dacă s-au gata, ți-u doși, patare bine, am dinat mihat, sau arișo, am dinat are acte Europa. Tu nu ați de dacă alacșat, tu nu ați regiune și... Ce în regiune să vii toți alienti de rau de nobis, bau și oarge și obzul, oam rau, bau și ce în scola și... O vei să ne bat, dar hlubi, sama se utcă să îmi dau romare, sunt ce în scola și olimpiuri campioni, europei se campioni, da, se șem de că europei campioni, vei rogurța halgaz de psi și se ceabu că psi, da, da, ne gori mă gheșe nebă, te hlici, da, obis se utcat. Da, Zalian nu am rău, bau și mă uitam, tu mete să lași la olimpiuri campioni, da, da, mi-i smeri, mă gheșe la Zalian, da, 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 uite, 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 am hrăgă. Madrobeli or mai zro. Kide gahne da, kide vetsas viigebs, kats vai tank magas e garaperi. Kargi, zalen dvi madloba unda mogakhsenot studiashi mobzanebistvis. Kartul judo vitardeba, kargi aro, kargi momovalits gvaqto am sakheobashi arnai problema. Ara gvaqo dodobit momdeno, zarmatebes, medlebs da dvi madlobas mogakhsenot kide ertkhel studiashi
Stumrobisatvis Lašašav da Tuašvili nugzra da Tuašvili ta Niko Bibilašvili iqven čveni delegatsiemis stumrebi, rats sheheba gaatsemis meore natsels საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი რევა ზაროვლაძე იქნება ჩვენი სტუმარი. დღეს ჩამოდის თბილისში UEFA-ს 25-კაციანი დელეგაცია სუპერთას ველოდებით, ასევე ნაკრების თამაში გვიწევს და კლუბების დაფინანსებასაც ველოდებით უახლოეს დღეებში. აი ამ საინტერესო საკითხებზე ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილში. Sport Sporttimes, da, როგორც გითხარით, გადაცემის მეორე ნაწილში ფეხბურთის შესახებ ვისაუბრეთ. Ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ ფეხბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი რევა ზაროვლაძე, რომელთანაც საინტერესო საკითხებზე ვისაუბრებთ. Ჯერჯერობით ვნახოთ ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი და დავიწყოთ უკვე რევა ზაროვლაძესთან საუბარი. Საქართველოს ფეხბურთელთა ნაკრებმა ევროპის ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის მატჩისთვის მზადება დაიწყო. ეროვნულ სტადიონზე გუნდი არასრული შემადგენლობით შეიკრიბა. თორნიკე ოქრიაშვილი, ნიკა ძალამიძე, როინკო ასხვაძე, ჯაბა კანკავა და ლევან ჭედლიძე ნაკრებს ხვალიდან შეუერთდებიან. ვარჯიშის დაწყებამდე ქეთბაია ჟურნალისტებს შეხვდა და მომავალ მატჩზე ესაუბრა. მან დაადასტურა, რომ პოლონეთთან მარცხის შემთხვევაში ის გუნდს დატოვებს. Sănătatea mea cumșau, fac marton, nacrez de picro, dar aici e ce mai mult, e asulana, e numele tcuiro, ugh, e roța șansei al gui knebai cuen, nacrez, emisiro, ibzolos, emisatus, rogavides, mesa medgelisatus, albatuque, azriara, ce mi s-a copnas. Mai mult să spui, uite, tu am tamași cuen, შემდეგ არ მივაღწიეთ, რა თქმა უნდა, ეს იქნება ჩემთვის ბოლო თამაში. ნაკრების მთავარმა მწვრთნელმა ნაკრებში ფეხბურთელთა გამოძახების საკუთარ პრინციპზეც ისაუბრა. სამწუხაროდ ის ფეხბურთელები, რომლებიც არ თამაშობენ, ისინი უკეთესები არიან, ვის თამაშობენ, და ეგეც ფაქტი არის რა. მაგრამ შეიძლება ვიღაცა მითხრას, რომ ვიღაცა რომ გამოძახებულია, ის ზოგი არის უგუნდო, ზოგი არის უთამაშებელი, ხო, მაგრამ ვერავინ ვერ მეტყვის, ვითი რომელი ფეხბურთელი შეცვალოთ ის ფეხბურთელი. და ახლა ეს თუ არის შემცველი, რომელიც თამაშობს თავდასხმას და ამდენ ჩვენ დამცველი გვინდა, მაშინ ეს არასწორი ის იქნება, რა ქვია იმას. ჩვენ გვინდა დამცველი იმ დამცველ ხაზზე, ამაზე უკეთესი გვინდა თუ არ გვინდა, არ არის. ქეთბაიამ ნაკრებში საბერძნეთის ოფის ფეხბურთელი გიორგი მერებაშვილი გამოიძახა, რომელიც საბერძნეთის ჩემპიონატში საკმაოდ ძლიერად ათამაშდა და ტურის სიმბოლურ ნაკრებშიც მოხვდა. მერებაშვილისა და ლორიას ტრანსფერი კი საბერძნეთში წლის ყველაზე წარმატებულ ტრანსფერად სახელდება. Ძალიან კარგი წამივიდა, თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ პანათინაიკოსს მოუგეთ გოლი გავიტანე, ვთქვათ, შემდეგ თამაში კიდე გოლი გავიტანე, ძალიან კარგი წავიდა და ღმერთს წალობით ყველაფერი კარგად მიდის და იმედი მაქვს, რომ ესე გაგრძელდება და კარგ სეზონს ჩავატარებ. საკმარისი თამაშები ჩავატარე, უკვე ფაქტობრივად 4-5 თამაში ჩავატარე, 4-ვე თამაში თავიდან ბოლომდე ვითამაში და ვფიქრობ, რომ მზადყოფნაში ვარ ბოლომდე 90 წუთისთვის. დიდი მქონა ამომარნი რა 4 დღესგან. Ასე თუ ისე მოურჩინე. Კურნალობა მგრძელდება კიდე. ჩაურიგოთ ვარჯიშ. ესეთ მწვრთნელებთან მიწევს ხა იქ მუშაობა, რომ იგივე მეკარეების მწვრთნელი უმაღლესი დონის არის. ბუფონი, მარკეჯანი და დისანქტის და ძალიან ბევრი ისეთ მეკარეებს ავარჯიშებდა. გატუზო თავის თავად. ჯიჯისან, ნუ ერთ სიტყვით ძალიან სერიოზული ხალხი არის. Ჩემი პროფესიონალური თვალსაზრისით თუ შევხედავთ, წინ გადადგმული ნაბიჯია, რა თქმა უნდა, საბერძნეთის ლიგაც ერთ-ერთი საუკეთესო არის. Ტრამვების შემდეგ გუნდს ძირითადი შემადგენლობის ორი ფეხბურთელი, გურამ კაშია და სანდრო კობახიძეც დაუბრუნდა. ორივე მათგანმა ნაკრებში გამომგზავრების წინ საკუთარ კლუბებში შეუცვლელად ითამაშეს. გუში თამაში ვითამაში და საკმაოდ კარგად ეს გამომივიდა თამაში და გუშინდელი თამაშის მერე თავდაჯერება მაქვს ჩემ თავში და ალბათ სრულიად აღვიდგინე და 90 წუთი ვითამაში, რამოდენიმე თამაში მეორე გუნჩიც და უკვე კარგად გვხსნო ფიზიკურად თავს, აღვიდგინე ეს ფიზიკური მონაცემები და ნახოთ შემდეგ თამაშებში როგორ გამოვა. ძლიერი ნაკრებია და დაამტკიცეს, რომ ძლიერები არიან ამ რამოდენიმე ბოლო თამაში. ჩვენ თამაშს რაც შეეხება, ალბათ უკვე ის გზა გვაქვს მარტო, რომ მოგებაზე ვითამაშოთ და სამი ქულა ავიღოთ და სამი ქულა დავტოვოთ აქ ჩვენთან თბილისში და ნახოთ საინტერესო თამაში იქნება მართლა. მე ვფიქრობ, საკუთარ კედლებში არაერთი პონზის ნაკლები გუნდი არ დაგვიმართხები, ასე რომ ვფიქრობ, რომ საკუთარ მოედანზე თამაში დიდი, ასე ვთქვათ, უპირატესობაა და პოლონეთი ნამდვილად ძალიან კაი გუნდია, ახლა გერმანიასთან თამაშს მეგონი ყოველ მყურა და
Şeuli am gătit alin seriosuli pregătirea ținut. Nu răcea echipa tămâșat cu un dat de anzne lichneba. Magram tăuri factori mai serios așchi tămâșat am dorit măcar din așteda. Turagat șansii și nașunii magunda grupitan gasului sau tulbat unde măuigut. Polonetis nakrebi deci grupis lideria de șesarcevi etapis ertertim măulod neluba. Tu imasat gavitualistinem trom mat sakutar moedanze. Mokmedim soplio championi Germania orit nuli da amartxes. Polonetis nakrebi Tbilisi sruli sabrzolos shemadgenlobi chamova. Matche dasastrebi biletebis gaqidva dgeidan daiqo da mati pasi 5-dan 15 laramde ikneba. Sagaușii dobisa, rezultatul din Maldova, romul zadit, trebuie să-l duci așa, obrut, ridicani ar fi o hotel, da, sunt așa, da, gro, da, sacmă, beuri tema. Da, și uat, risa, smedzahi, da, am țiali, aș uat, risa, hamero, mezahi. Nu, principiul ce învirita, sacmă, e sacmă, sacmă, chizam, ca un dinar, jobi, roac, și o hotel, cum e. Ce am odis, super tasu, zade, bi, dau, iscot. Da, și am de gugut, am de luat, că doi, sacmă, trebuie să ce e hevit. Ce am odis, delegația, ozdahut, cațiani, am de la Mișlovani, este ziti, am zis la parac, iar la Zedmetia, dar o gură, zade, bi, zogata, tai, trei, stui, scoatra, gomare, uba. Salam și dobisa, adoptima. Am odis, stui, nu, când am gaum din aluciu, în sertu, pactiul la Taragua, că se ti, didi, gonizie, bebi, m-a spins la bisara, ne, gaum odstileba, ჩვენს ფაქტიურად დრო და დრო აი ამ დელეგაციის ჩამოსვლიდან ჩამოსვლამდე და საით ვიზიტი ესე როგორც ქვია ვსწავლობთ და ემზადებით ხოლმე შემდეგი შეხვედრით ეს შეხვედრა განსაკუთრებულია იმიტომ რომ აქამდე დაუშვოთ რა კონკრეტული სფეროების მიხედვით იყო ინსპექტირება ჩამოსვლა დაუშვოთ რაღაც თემების გავლა აქ ასე ვთქვათ ამ ეტაპის შემაჯამებელი შეხვედრა იქნება იმიტომ რომ ყველა Oda perioada chartului, oda ușotai, trevandel dramdesc, aeroporti, esari stadioni, esari kalaki, esari sastumroebi, esari oficialuri, vahșami, șeski duebi, asetukat, sapehburto, infrastructuris, mucesli geba, oda perisamis, pirueli etapis, șemajamebeli. Așa că, dragă, dacă te-am gândit din ares, delegația ți-a mi-o mare, s-a setit armă, m-a gândit la obiti. Așa că, dragă, hvalida nițreba, ți-i te-a dat, ăla s-a chitriari, tehnicul rozumă al copas, da, ăla se mișnă, ăla s-a chitriari, stadion de dat trebuli, și e heba, dacă e cneba, am o denime de amnișnă, ăla se hvedra calakis, meria și da, s-a chemțit pe structură și, am o teceartul lobat, aranaclip, mișnă lovania, uidre, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მოთამაშეა, იმიტომ რომ ბუნება საერთოდ ხა შენ კი გიცი, მაგრამ მაინც რომ ავხსნათ რა, იმიტომ რომ ხალხისთვის ცოტა გაუგებარი. ფეხბურთის ფედერაციის პირველი, ასე ვთქვათ, და ყველაზე დიდი ვალდებულება და დიდი გამარჯვება ის არის, რომ ჩვენ დავარწმუნეთ ჩვენი ხელმძღვანელები UEFA-ში, რომ თბილისი არის ქალაქი, სადაც შეიძლება ჩატარდეს ესეთი დონის ღონისძიება, რომელიც დაახლოებით Da, ახლობებით 100 მეტ ქვეყანაში იქნება პირდაპირ რეპორტაჟით გადაცემული და არა მარტო თამაშის დღე და ასე შემდეგ ბევრი რამე შეიძლება და 12000 მარტო გულშემატკივარი შეიძლება გუნდებს ჩამოყვეს 2000-მდე სტუმარი შეიძლება რა უცებ არა მე რას ვიძახი რა რომ 12000 შეიძლება მეტიც ჩამოვიდეს რა კოტები კოტები არის რამდენი გვექნება ბილეთი კოტები არის ბილეთი არ იქნება ესე ვთქვათ ფეხბურთის ფედერაციას არ ექნება ასე ბილეთი ყველა ბილეთს გაყიდის UEFA Absoluturat, tu ragața etapze, biletele sunt raudenuba, online gachidue, clubeze gadarige, sponsore, stumure, aki ne ragața raudenuba, biletele sunt dar ce omere, ce se va mișca, huti e cu citri tadre, eticuri tadre, ce înseamnă la roiepsi, da, itzgeba, dar ce în biletele sunt gachidua, ce mi s-a zis, e sauceba, mohteba, imediat vom ideea, dam tavari. Riti ჩვენც არ დეკით UEFA-ს წინაშე, რომ ჩვენს რეგიონში საერთოდ არ ყოფილა ესეთი დონის შეჯიბრი და იმიტომაც წავედით დინამო სტადიონისკენ და არ შევჩერდით ლოკომოტივის სტადიონზე და ორჯერ მეტი მაყურებლის რისკზე წავედით, იმიტომ რომ არა რისკი არ აგაგებით, იცი როდესაც გება დღის წესრიგი, იქ ყოველთვის მნიშვნელოვანია ბილეთის ფასი და ქვეყნიდან გამომდინარე მოსახლეობის შესაძლებლობებიდან გამომდინარე ყოველთვის არის ამაზე ლაპარაკი. თქვენ მოგეხსენებათ ჩვენ მივახციეთ ფიქსირებული ფასები. მივახციეთ ძალიან მაგარ ფასებს, ფაქტიურად მეოთხე ფასებს, რაც ევროპის სამყარო ქვეყნებში არის ხოლმე და ესეც ჩემი საზრით
ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი იყო აი მთელი ამ ორუმ ტრიალის და მთელი. რა გუნდები იქნება მაგასაც აქვს მნიშვნელობა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მე გეტყვი ჩემპიონთა ლიგას, არა მგონია რომ ვინმე ისეთი გუნდმა გამოკრას. რა ვიცი ხა პორტო მონაკოს იხსენებ ხოლმე და ქართველები ხო იცი ხა შენ რომ პორტო მონაკოს წაიე მონაკოში. მონაკოშია დაი ხო. ხო, თბილისში არ ვარ პორტო მონაკო. არა მე მგონი ძალიან კარგი გუნდები იქნება ორივეგან, იმიტომ რომ ევროპის ლიგა საკმაოდ ისეთი გახდა. ამიტომ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ საგადასახადო თემები სტადიონის ინფრასტრუქტურის მომზადება, ქალაქის მომზადება თამაშის წინადღისთვის, იმის წინადღისთვის, ტროფიტური, სადაც ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს და გვინდა რომ ამ თასმა რამოდენიმე ადგილი მოიაროს და რამოდენიმე ქალაქში ჩავიდეს. სტუმრების მაღალ დონეზე მასპინძლობა, ამაში ჩართულია ტრანსპორტი, რომელიც არ უნდა დაი, ასე ვთქვათ, შეიზღუდოს დღის განმავლობაში. მოკლედ, ბევრი რაღაცა არის, სადაც სახელმწიფოს მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია და არის ეს მონაწილეობა და ძალიან მნიშვნელოვნადაც არის და ძალიან კარგია როა. მაგამდე ბევრი დრო გვაქვს, კიდე შევხვდებით ალბათ ამ თემებზე. ხო, ეს გვეგონა, მაგრამ ისეთ ხანდახან გადაცემიდან გამოდინარე. ხანდახან ისეთი მოთხოვნებია ხოლმე, ვაა, ესე კაცო ერთი წლით ადრე, ხო, კი, ერთი წლით ადრე. მაგრამ მე ვიძახი გადაცემიდან გამოდინარე, ეხლა უახლოეს გეგმებზე უფრო გადავიდეთ, ერთი არის კლუბების დაფინანსება, რომელიც უახლოეს დღეებში უნდა მოხდეს და კლუბების დაფინანსება უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიღებული, რომელიც UEFA-ს გააკვირვა და არის რაღაც კრედიტი აღებული, რომელიც თავისუფლი UEFA-მ აიღო შვეიცარიის ბანკიდან და ჩვენ უფრო UEFA-ს არა. ხო, რა ვიცი, უკოს შეთხოვში ესეთი UEFA-ს არა უკეთ, ჩვენ ავიღეთ ეგ UEFA-დან, ავიღეთ მინიმალური. ანუ სატელევიზიო, მოდი, ხო, დავაკონკრეტოთ, რომ გაიგოს შეგატელემაყურებელი. მომავალ წლებში გარანტირებულად ეკუთვნოდა ფეხბურთის ფედერაციას. მაგრამ არსებობს ესეთი სისტემა UEFA-დან მინიმალური პროცენტის სესხის აღების, რომლითაც 90% ფედერაციები სარგებლობენ სხვადასხვა პროექტების თვის და ეს გასაკვირი. მაგრამ კლუბების დაფინანსებისთვის არავის არ აუღია. აქამდე მე როგორც მე არ ვიცი, ვერ დავდებ ხალხს რომ ეს ესეთი რამე იყო, მაგრამ შეიძლება იყო კიდევაც. მე ზუსტად არ ვიცი. მაგრამ ნებისმიერი, არა, ზოგი ფედერაცია სხვა შორის ამ კუთხით ძალიან ჩაკეტილია, იმიტომ რომ არა აქვს ვალდებულება, იქიდან გამომდინარე რომ ეს არ არის სახელმწიფო ფული, არა აქვს ვალდებულება რომ თავის საკუთარ კრედიტზე ელაპარაკოს ყველას გარდა თავისი აღმასკომისა და გარდა თავისი სპონსორებისა და დაუშვათ იმ ხალხის, რომელიც ჩართულია ამ საქმეში. აქედან გამომდინარე, მე ცოტა პრედისტორიას მოყვები ამის ყველაფერს, იმიტომ რომ არ არის საქართველო ერთადერთი ქვეყანა, სადაც კლუბებს პრობლემები აქვთ, არ არის საქართველო ერთადერთი ქვეყანა, სადაც კლუბები შეიძლება გაკოტრდნენ, სადაც კლუბებს შეიძლება ფინანსური პრობლემები შეექმნათ. თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, ბევრი ჩვენთან ცოტა ბევრია. ხო, არა, ბევრია, იმიტომ რომ ჩვენთან გაბუქებულია ეს ყველაფერი და რთულია, როდესაც ერთს ან ორს ეხმარები, ყოველთვის ჯობია და უკეთესია, რომ ყველას ერთად ამოუდგე გვერდში და დაეხმარა. კარგი, მოდი, ჩვენ რაღაც ეტაპზე ვთქვით, რომ გარდამავალი ეტაპი დგება და სახელმწიფო პროგრამა მზადების პერიოდშია და კლუბებს დაჭირდებათ, აუცილებლად ამ გარდამავალ ეტაპზე დახმარება რა. აქედან გამომდინარე ჩვენ გამივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ თითოეული უმაღლესი ლიგის გუნდს დავხმარებოდით 200,000 ლარის ოდენობით და თითოეული პირველი ლიგის გუნდს ეხლავე დავხმარებოდით დაახლოებით 50,000 ლარის ოდენობით. მაგრამ ამ ფულის მიზნობრიობა გაიწერა კონკრეტულად აღმასკომზე. აღმასკომმა დაუჭირა ხარი ფულის ხარჯვის ისეთ მოდელს, რომელიც ემსახურება მხოლოდ და ორიენტირებულია მხოლოდ მომავალზე, ემსახურება მხოლოდ ფეხბურთელების ხელფასებს და არა პრემიალურებს. ხო, ხელფასები გუნდის მომზადება, სტადიონების იჯარას, სამედიცინო პრობლემების მოგვარებას, კვების პრობლემების, სასტუმროს პრობლემების, ტრანსპორტის ქირაობის, იმიტომ რომ ტრანსპორტის საწვავს ფეხბურთის ფედერაცია მოგეხსენებათ, რომ თვითონ აძლევს ყველა გუნდს. ანუ ტრანსფერის განხორციელების უფლება ფულიდან არ აქვს გუნდებს. არა, მაგრამ აქვს უფლება, რომ შეკრებაზე წავიდნენ, იყიდონ ეკიპი, რომ ეკიპი. ანუ ორი შეზღუდვაა, პრემიები არ გაიცემა და ტრანსფერს ვერ განხორციელებს. ხო, რა უნდა იყოს ახლა? ხა, ავტობუსში შეძენა შეუძლია თქვათ? თუ აქვთ ყველაფერი დანარჩენი ლიცენზირებით მოთხოვნილი პრობლემები უზრუნველყოფილი, ბუნებრივია. არა, მაგალითად რამოდენიმე გუნდია, რომელიც პირდაპირ ინფრასტრუქტურაზე მოითხოვა ფული. ფულის ხთა დაწყებულია, პროცესი დაწყებულია. მონიტორინგს ვინ ახორციელებს? ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, ფეხბურთის ფედერაციის ფინანსური სამსახური, იურიდიული სამსახური აწესრიგებს
და აკეთებს ხელშეკრულებებს, რომელთაც ორივე მხარე იღებს ვალდებულებებს ერთი ფულის გადარიცხვის იმ ვადებში რა ვადებში აუცილებელია, მეორე მხრივ ამ ფულის სწორი და აღმასკომის მიერ დადგენილი პრიორიტეტების მიხედვით ხარჯვას. ეს აუცილებელი იყო ჩემს აზრით, იმიტომ რომ ეს ზრდის ორმაგად პასუხისგებლობას და შესაბამისად კლუბებში ხონდათ არ გამოვიდოდა. ხო, აიღე და წაიღე და რა აიღე წაიღე რაც გინდა გააკეთე, ეგ ცოტა არ იყოს არასერიოზული. მოდით ახლა აკრებს ბოლოსთვის მოვიტოვებ. ეხლა რუსთავში დაგეგმილი აკადემიის შენებლობა, ვთქვათ მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა. ვიცი რომ ეცა გამოყოფილია და აქ ამხრივ რამ განაპირობა, ვთქვათ ამ გადაწყვეტილების მიღება. Vă Rustavi, dar rogor mohta am... Sărtut Akademia, Akademiis, șesahep, agar uitru. Nu e că nu Akademia, șirdeba tavisi, infrastructura, dar cuen, ikidan gamom dinare ro, UEFA-s infrastructura, s-a finanțebila taux, programa, romelis aseve, cuen, movi povet, țarvadginet, proiecte, am proiecte ca os tauis intelectualuri mcardam ceri, e sari UEFA-s განვითარების დეპარტამენტი, ჟაბადონი ჟან-ფრანსუა, რომელიც ეხლა კიდე ჩამოვა ყოველთვე ევლის და გადავწყვიტეთ რომ არ გავჩერდეთ დაუშვათ იმ მინიმალურზე, რაც კონკრეტულად ამ 4 ასაკის ბავშვებს დაჭირდებათ საბოლოო ჯამში, არამედ გავაფართოვოთ ეს ისე რომ საქართველოში კიდევ ერთი სრულყოფილი, კიდევ ერთი კი არა, მე მგონი ერთადერთი სრულყოფილი ხა თუ ესეთი მასშტაბებზეა ყველა ბარაკი ბაზა მაინც ხეცი ერთ მაქსიმუმ ორ გუნდზე მორგებული თან ეხა ნაკრების არის რა მოდი პირდაპირ რომ ეხა თუ არ ჩავთვლით კლუბებს რომელსაც საკუთარი ინფრასტრუქტურა გააჩნიათ მაგალითად დინამოს და აშენებს სესტაფონი და ერთმაქნას უკეთესი გახდეს და აქვს იმის ქუთაისის ტორპედოს და ასე შემდეგ ვინმე არ გამომწეს ეს იქნება ერთადერთი სრულყოფილი საფეხბურთო ბაზა და არა მარტო საფეხბურთო ეგ დახურულ დარბაზეც მიდის ლაპარაკი ტენისის კორტებზეც აუზეც სამეცინო ახასოვანი ანუ სამეცინო აღჭურვაზეც რატომ რუსთავი იმიტომ რომ ბევრი ვეძებეთ თბილისში კერძოთ ამის ასე ვთქვათ კერძო პირისგან ამის შეძენა ბუნებრივად გააძვირებდა შესაბამისად პროექტს აქვს თავისი ჩარჩოები ჩვენ შეიძლება ოდნავ რაღაცა საკუთარი შესაძლებლობებით დავამატოთ ფეხბურთის ფედერაციის შემოსავლებიდან ან სატელევიზიოდან ან თამაშებიდან ასე ვთქვათ გაყიდული ბილეთებით ან სპონსორით სახელმწიფო ფულს ჩვენ მანდ ვერ ვიხმართ ბუნებრივია და ამიტომ გადავწყვიტეთ რომ სულფასოვანი 6 მინდვრიანი ასოციაციანი ქალაქისთვისაც ძალიან კარგია. Ну, რუსთავისთვის ეს ერთი მხრივ არაჩვეულებრივი შანსი იყო და ხელმძღვანელობამ ქალაქის ჩვენ უფასოდ გამოგვიყო მიწა და იქ რაღაცა ნაწილი ინფრასტრუქტურის თავისთავზე აიღო იქიდან გამომდინარე რომ მისასვლელი გზა რომელიც რაღაც ერთობული პროექტი შეგვიძლია დავარქვათ რა. ქალაქს უკავშირდება, თორე შიგნით ადგილზე აბსოლუტურად არავინ ფეხბურთის ფედერაციის გარდა არ ხარჯავს ფულს, ფეხბურთის ფედერაციის ვალდებულება ამ წვრთნელების, ბავშვების და მოვლასთან დაკავშირებული აბსოლუტურად ყველა მომდევნო ხარჯი, რომელიც უკვე არსებობს, მაგრამ წვალებით, იმიტომ რომ ხან იქ არიან მერე ბავშვები, როცა ნაკრები ჩამოდის, გამოყვავს, იქეთკენ შეყვავს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ეს არის სამწუხაროდ მხოლოდ შემდეგი 4 წლის განმავლობაში 80 ბავშვზე გათვლილი, მაგრამ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის სწორი განათლების სისტემა, ეს არის ძალიან სკრუპულოზურად გაწერილი ყველა დეტალი UEFA-ს და ფეხბურთის ფედერაციის ერთობლივი ასე ვთქვათ იმის შედეგად და ეს თუ ჩემის აზრით კარგად იმუშავებს, ეს შეიძლება ძალიან გადამდები იყოს, მაგრამ ეს არ არის ექსკლუზიური მასალა, რომელიც ამოდებული აქვს სკამის ქვეშ ფეხბურთის ფედერაციას და არავის არ აძლევს, ამით შეუძლია იხემძღვანელოს ყველას, ვინც ჩათვლის, რომ ეს სისტემა სწორია და კარგია და გამოადგება ახალგაზრდა ფეხბურთელს. კარგი, ეს გადავიდეთ ნაკრებზე. თოთხმეტი წელიწადს ვამთავრებთ ასე თქვა და ნუ აი ეს რაღაცა ბოლოს შატო იტოვებ ხოლმე ძნელ რაღაცებს. ძნელი არ არის, ძალიან ადვილია, შეგიძლიათ არაფერი არ თქვა და დაველოდოთ თამაშს. მარა სამაგეროთ მოდი მაშინ ახალგაზრდული ნაკრების მორიგ წარმატებაზე ვთქვა. ჩვენი ახალგაზრდა ფეგურთელი კლავ ძიმა ეხლა თუ ამაზე ლაპარაკი არ ხდის. მადლობა უნდა გითხრა ეხლა სინამდვილეში, იმიტომ რომ ისედაც მწირი არის ჩვენი შესაძლებლობები, რომ გადაცემები ცოტა გვაქვს ფეხბურთზე და რაღაცა შენ არც არ გავიწყდება, იმიტომ რომ არავინ არ აქცევს იმას ყურადღებას, რომ ამდენი წლის განმავლობაში როგორ გეგმაზომიერად მუშაობდა ყველა ეს ახალგაზრდული ნაკრებები, როგორ მოვიდა აქამდე ორმა მათგანმა 3 წლის განმავლობაში ევროპის ჩემპიონატის ფინალში ითამაშა და თითქმის მოახლოვდა ის თაობა რომლებმაც ეს 4-5 წელიწადი გამოიარა
Da, nahot, rogori ikneba, mati integrația, pirul nakrebshi da, rogori ikneba, da ușuat im pehburtelebit, da complectebuli nakrebi, romelic hutițelis ganmalobashi, ukve, faktiurat, faktiurat, ertat, modianda, sortnelebis, saerto, gadacvatilebit, zalien chkuiani, mtsotnelebi. Ori samia sakia, khomand, modi realurat kva, ra. Ekhla, ekhla qualaze mishnova. Romelic sheireba male pirul nakrebshi itamash. 15-ianebit, 13-ianebit, da ușuat, kho, mara ekhla qela danarchenma nakrebmats, kho. Tu arșe cu tot da ușor. Germania, elitra unchi, facturat elitra unchi. Iar Germania. Ara, nu e ca, xoxologul am ieșit. Ara, erti gundi gadis. Ra, ca tot sistemul tău nu a gămoit sau zormoza tot cum ai decuat nidan. Schiut cu ecană și una moxte. Ra, reșcoala de dide bicișembe. Ata sori, xoxa xelbem și uprogariul da cu elgan sistemul. Un pe multe imi tu ai cu alăzim magari. Ro, cu sul tul de vădar tul de. Ara, tân mi xarie zaliaro, cun tnele bine, omule bine sambașo. Xoi magi mindu. Zalia zevitari, nu pe asul. Xoi magi mindu da, metu caram. Aiam context și mindu da, metu caro, cu ene xla. Ai gulțpelat, cât hodiro, ai dau șuat Devdariani, Mai Suradze, Cecadze, Isarakuia, Trebuceava, ai ceni, pactiurat hoela, vinzi rebulos, monatelos, mara, vinzi paralelul, ceni nakrebi sunt sunele biari, în omestăț, ai seti localuri de patarat, arma te bebe iaut, i se nici moițu, eu dau șuat, da, ai un sistem și să hep, pentru că mehat, cam am disro, ați mai dat tau suite. Cargi, tot nakrebi se gata, uite, irolită, tavare, chit, arăți cu șemat, chiar stați o heps. Temurcăți mai era sambobs. Am tămâșit să mă îngoni, dar am beurit am ieșit neba. Damoc ide buli, când am gămăm dinare ro, mă arminte, eclam mi-am găurat tuila paracor, agat gădat scoti globalur gădat scoti leptan dacă și. Și am izleau tcoa, isro, trevandeli cueni, culle bisera odene ba. Arșe e saba mă da ușuat, im dinamica, să mă să cueni velode bodit, cueni Guindo daro minimum șiudi cu la o tritamașis, canalul va șiudi cu noi, dar iseți au ide Saturn în numele Gomareu Baro și el e cu șicaricos, racuia, sudi mara, sama gherot, tot sau elo de boditru, germanii, znakrebi, romelii, soflio campionico. Ima și eu, dar acum e de agrob, de culebis maximalul la odenovas, s-a mai gândit, m-am dat gaugui martle, mi-a dat la gundma, ragața mogligea, am fost la momentul în care gaugui martle, m-a dat gheschi de ce n-ar fi tamașia, ce n-ar fi tamașia, Marto, Germania este de exudi, am acta cargul culebis, germanii sunt agrebi și este baro, ai nazgauros, ce n-ar fi, dacă n-am gaugui dinare, este logica, asta ce n-i zahiro, ce n-ar gaugui cir de bada gui cir, mi-a absolutulat viziare pe masculă la persida. Erti ar da ușat curlebis raudenova, mai ori ar tamaș. Haris, că ce ucurep, șen, șeleba e optimalura, se optimistura de ganscobili, șeleba e pesimistura de ganscobili. Hoci, în albă, amaze una. Ai se marte o tatara, e ca ce roguinor, sami tano scuel, da, ca e da, e ute, arce griara, e magram. Tak e nebas. Are egui vizahi u groz, gușe ma care rasa sambul. Se da analitica, zima, ai da mingere, erti, tutilar, ai analizi. Analitica, peuri sau obreu, pe urte, zalia, nu știu, nu e mitoro. Halhma, absoluturat, dacă arga sodina pe urtis. Șec din eva, zustat de sori pe urtire are. Rașe e leva. Ara, pirikit. Ce mi azrit? Uprometi sa na haoba adres pe urtis, uprometi analizis ca că te bisunani. Imdeni pe urtis, imdeni braval pe urneva, televizor și nu, și înșegile, tau și suplată, martivat, gamoitano, tascune. Aseti dabali done pe urtis, codnis, ce mi azrit, la sakartveloși. Bolo, ormuz datis, le zgan malobași, mem goni arcopila, dar arauitașem tkoșe, arucau și deva, ședege. Să ne-am întors. Iko, lagi tamaševici, iko, zalian magari taobebici, iko, beura tu prolamazi, da, sorry, da, girse uli tamaševi, magram, oricula, erticula, samicula. Agacevi su guacal de voda holme. Gantova, gantova, arim, ca piroli na crebiari, barometri, am gantova, gantova, Ari galma pirobebeli, cu adapri sportci, da. Principiul și mersul lui Gușemat, că vaș naclebata, aram, a interese, trebuie să-i zicem, mă rog, naclebata a interese, dar voi dați și de gând. Gușemat, că oari, Gușemat, că oari specialul, dar mi-i senebi, aram, Gușemat, că oari, că ideți hoaram, ai visat are zare, bada, visat ce am esac mi ara, că cu adapri midge, bada, pe burze, ițcăp slaparax, da, absolutul, gaugebar, ragați, domelici.
გაქცეული არ ვიყავით შურით ბოღმით და იმითი კეთდება ასე ვთქვათ ყველა წიანადება მაგითი იწერება წესით ეგეთ რამებს არ უნდა მიაქციოს ყურადღება ხალხმა არა ფეხბურთელები აქცევენ მსვლელები აქცევენ და ასე შემდეგ კი მე მახსოვს ნაკრებთან ერთად რომ ვიყავი ყველაფერს კითხულობდი კი იმაში რა ქვია კომპიუტერშიც ისეც ასეც ასეც მათზე მოქმედებს რა თქმა უნდა კარგი წარმატებებს გისურვებთ დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის ველოდებით ნაკრების თამაშთან ნუ კომისიის ღირსეულად გასტუმრებას რევა ზაროლაძე იყო ჩვენი გაცემის მეორე ნაწილის სტუმარი მომავალ ორშაბათს ჩვენ კლავში ვხვდებით ერთმანეთს ნახვამდის